და ცოტა ხნის წინ დასრულდა ნინო ბურჯანაძის ბრიფინგი, მან 25 მაისის აქციის დეტალებზე ისაუბრა, ფარული ჩანაწერების შინაარსზე საუბარი სახალხო კრების ლიდერს არ სურს. ნინო ბურჯანაძე არც უარყოფს და არც ადასტურებს აქციის ორგანიზატორების გეგმას, რომელზეც ჩანაწერებშია საუბარი. ის მხოლოდ მოკლე კომენტარით შემოიფარგლება და ხელისუფლებას საკუთარ მოთხოვნას უყენებს. მე არ ვიცი, ახლა არც მიყურებია სიმართლე გითხრათ დეტალურად და არც ვაპირებ ყურებას. იმიტომ რომ ეს არის უმეტესობა ფალსიფიცირებული კონტექსტიდან ამოგდებული და რაც მთავარია, ეს არის ყველაფერი უკანონო, ჩემო კარგო. გადაშალეთ თქვენ ჟურნალისტი. მე ვაღიარებ იმ უფლებას, რომ თქვენ ნამდვილად შეგიძლიათ ეს კითხვები მე მისვათ, ეს ინტერესი ვერ, მაგრამ სანამ არ იქნება ოფიციალურად ნაჩვენები სანქცია, რის საფუძველზე აღიძრა საქმე და რის საფუძველზე ისმენს ხელისუფლება თავისუფალი მოქალაქეების საუბარს, მე ვთხოვ საზოგადოებას უბრალოდ არ მოусმინონ არც ერთ ჩანაწერს.